ამ შვიდობის მოკლედ განახებთ დღევანდელ საუზმეს, როგორ გამოიყურება. მოკლედ არის ესე იგი ბულგარული, რომელიც ჯერ ტაფაზე სუსუ ცოტა მცირე ზედზე ოდნავ დაუბრაწე და ასევე ყვავილოვანი კომბოსტო. შემდეგ წყალი დავასხი ცოტა, თავსახური დავახურე და ანუ მოითუთქა. ძალიან სწრაფად, კვერცხი არის წყალზე დამზადებული, ანუ ზეთის მაგივრად წყალი დავასხი და კვერცხი ესე მოვამზადე. აქ არის კიდე ბრინჯიც ასევე ტაფაზეა გაკეთებული, ანუ ცოტა მცირე წყალი დავასხი, ცხელი წყალი, შემდეგ ცოტა ხანი ვადუღე, ანუ უმი არ უნდა იყოს, რომ ეხლა მუცელზე ბერავს, როცა უმია. აქ არის ოხრახუში და სალათის ფოთლები. მოკლედ აი ესეთი საუზმე და ერთი ნაჭერი, თხელი ნაჭერი პური. მოკლედ გაჩვენებთ ხოლმე შიგადაშიგა ეს საუზმეებს. აი ბრინჯი დარჩა კიდე. მოკლედ გუშინდელიდან მორჩენილი მაქვს კიდე მოხარშული კარტოფილი. სადილი სხვანაირი იქნება უფრო, ანუ ხორცით და იმასაც გაჩვენებთ, იმედი მაქვს, რა ვიცი, მოვახერხებ. კარგი კაბა, ვინც მიირთმევთ ახლა, შეგერგოთ. დღეს რაფინზიანი ამინდია და რა ლამაზიც არის, ნახეთ. დავიღალე ახლა მორჩი. სოსო მთხოვარ ნამცხვარი გუშინ ახსენე მგონი. ნახეთ, აი ეს სახურავები სულ დაალაგა ამ კაცმა. ეს დაქირავებული ადამიანია, რომელიც ასუფთავებს ამით და იქ ბევრი ფოთლები როა ის უნდა აკეთოს. აი მანქანაზე პარკებია. უბრალოდ ამინდია დღეს. თან არც ცივა, ეხლა ფანჯარა გაისმა გაღებული და საერთოდ არ ცივა. სასიამოვნო ჰაერია. ესეთი სამფენიანი გამოვიდა, ანუ სამი ფენაა. ეს ერთი აქ მეორე და მესამე და აი მეორე ფენის ზემოთ ალბათ დაინახავთ ვაშლებია. აქედან უფრო კარგად ჩანს, აი ვაშლები, კარამელიზირებული ვაშლებია. ეს ცოტა რაღაცა ჩამოიწია. მოკლედ ზემოდან ეს კუთხეები რო იმასკენ ის მოვაყარე და ზემოდან კიდე პუდრა, ну, რა ვიცი, როგორღაც გამოვიდა. მაგრამ თავარია რომ გემრიელია, გავსინჯე კრემიც, ის წესიც ყველაფერი ერთად და ახლა უნდა შევდგა ეს მაცივარში. ну, აი მხელა არა, აი ხელზე ცოტა დიდი. აი ეს. ხო და სოსოს კაპრიზი შესრულებულია, თუ ბრძანება, თუ თხოვნა, მოკლედ. ესეთი ამბავი. მომიწევს ახლა ცოტა მიირთმევა ამისი, იმიტომ რომ მაინც ცომეულია, არ შეიძლება ესე ბევრი. ну, ალბათ ცოტას მოვჭრით, აი ესე დაახლოებით, აი ესე აქამდე ესე და გავყოფთ და მე და სოსო მიირთმევ და ესე გამოვიზოგავთ რა მოკლედ ჩაიზე. სამაგეროთ ახლა ჭურჭელი მაქვს დასარეცხი. საერთოდ, როცა სადილს ვამზადებ, ეტაპობრივად ვაკეთებ ხოლმე რაღაცებს და მოკლედ ირეცხება ხოლმე რა შიგადაშიგ, მაგრამ ახლა ამ ფენებს რო ვაცხობდი, ფენებს ხო სწრაფად უნდა ის გამოწვა, ანუ სწრაფად ცხება და ამიტომ რაღაცნაირად ვერ გავაკეთე და ახლა ბევრი არაფერი არ არის პრინციპში, ეს ჯამია, სტეპშები, აქ ქვაბია, ეს ბლენდერი და всё თითქმის რა. ხო, იქით კიდე ისა, რა ქვია, ერთი ქვაბი დარჩა და ტაფა. ხო, ძალიან ცუდა. ხო, ესეთი ამბები. ხელმებით კიდევ ერთხელ მოკლედ დავიღალე დილის 6 საათიდან ფეხზე ვარ. ახლა 2:15 წუთია და მოკლედ უკვე მოთენთილი ვარ, ესე მეძინებასავით. შეიძლება ცოტა თვალი მოვატყუო. დავიმსახურე, იმიტომ რომ
გემრიელი, ნამცხვარი გამოვაცე, მაცი ვერ შეეხა. გავუჭდეს ის კრემიც, ყველაფერი და მე მივირთმევთ. მოკლედ ისე კი კაი ამინდია ახლა გასასეირნებლად. სადმე გავიდოდა ადამიანი, სადმე მთაზე. იქ ცივა ცოტა. ისე თოვლი არ გვეღირსა. თოვლი. რაღაც 18-19-20-ისკენ იყო ამინდის პროგნოზში, მაგრამ რაღაცა ამჯერა, იმიტომ რომ ადრეც ყოფილა ესე, უფრო ადრეულ რიცხვებშიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რატომღაც არ მოვიდა თოვლი. ხვალ ესე იგი, ხვალ ღამე არის ძველი კალენდრით ახალი წელი. შეხვედრით ახლა ძველით ახალ წელს ეგა გვაკლია, ნუ ახალ წელს ხოლმე შევხვდით და ახლა ძველით ახალი წელი კიდე ამდენი ეს არის რა მართლა ორ-ორი გვაქვს ყველაფერი ქართველებს თუ რაღაც ყველან არის ესე ორ-ორი დღესასწაულები. მოკლედ კარგი შემოსავალი უნდა გქონდეს, რომ ყველა იმაზე თავი გაართვა რა. ხო და ესე რომ ჩვეულებრივად ვიქნებით, ფანჯარასთან სანთლებს დავანთებ, როგორც ყოველ წელს ვაკეთებ ხოლმე, უბრალოდ შარშან არ გამოვიდა რაღაცნაირად, ესე მოხდა, სახში არ ვიყავით და ამიტომ სანთლები არც მგონი არც გამახსენდა თუ მოკლედ პარაფინის ჩვეულებრივი სანთლები იყო, თუ სწორედ მახსოვს, მოკლედ. ხო, ნუ აუცილებლად სანთლებს დავანთებთ ფანჯარასთან, ესე ვანთებ ხოლმე აღდგომაზე კიდევ. ძალიან მიყვარს აღდგომის დღესასწაული და ერთი სული მაქვს, როდის ჩაივლის ეს ზამთარი, რომ უფრო ყვეჩაღად ვიყო. ჯანმრთელობის ამბავი, გრძნობ რომ კალაპოტში დგება, ანუ ნელ-ნელა უკეთესობისკენ, ნელ-ნელა კი არა, მე მგონი სწრაფ-სწრაფად, იმიტომ რომ არ მოველოდი ესე ორ დღეში, რომ ესე იმოქმედებდა. მთავარი ყოფილა მონდომება, ნებისყოფა და მობილიზება, ანუ კონცენტრაცია უნდა გქონდეს რაღაცა კონკრეტულზე და არ უნდა იყო მიმოფანტული, ანუ როცა რაღაცა გაქვს მიზნად დასახული, ჯერ იმას უნდა მიხედო თავიდან ბოლომდე. ეს იმას გავს, მაგალითად საქმეს რო აკეთებ და სხვა რაღაცებს რო კიდე მიედმოედები და უხარისხოთ რომ გამოდის ის ერთი საქმე, რომელიც დაიწყე რა, იმიტომ რომ იქ იმაზეც გადაიტანე ყურადღება, ამაზე გადმოიტანე და მოკლედ იკარგება ხარისხი. დაახლოებით ესეთი ვარიანტია, როცა რაღაცა გაქვს მიზანი დასახული, ჯერ ის უნდა დასრულდეს, კარგად დაასრულო და მერე უნდა უკვე შეუდგე სხვა საქმეს თურმე. ხო და ჯერ ახლა მოვაგვარო რა, მე ვფიქრობ უკვე მოკლედ სადღაც 2-3 დღეში ალბათ უკვე კარგად ვიქნები, ანუ კარგად იმგაგებით რა, ეხლაც არა ვარ ცუდად, უბრალოდ რაღაც ისინია ხო, ანუ რეჟიმი და ვეჩვევი ახალ იმას რეჟიმს. ქარმა ისე დაუბერა, ის პარკები გადაიყარა, რაღაცა ძველი რეფლექტორი გდია იქ კიდე. ხო და ესეთი ამბები დავუყურებ ქუჩაში, ისეთი კაი ეს არის მართლა ეგრეთ წოდებული ვაიბი, ატმოსფერო, ანუ ძალიან ისეთი სასიამოვნო, საყურებელია. ის მზის სხივები რო იჭრება იმ ხეებს შორის და ხის ჩრდილები ჩანს ასფალტზე. მოკლედ კარგი ატმოსფეროა. ხო და არ ვიცი, ვინატრებდი, ვისურვებდი თოვლს, რომ დედასოსო ერთ ხელმაინც გავიდეთ თოვლში ნორმალურად და პატარა გუნდები მაინც გავაკეთოთ. და ვიგუნდაოთ ერთი წელი მახსენდება ძალიან კურიოზულად, მე და სოსო გავედით აქ გადასასვლელს რო გადახვალ, იქ ეს არის მოკლედ
არ დადიან ხალხი რა, ისე ინტენსიურად და მან დადო რა მოკლედ თოვლი, მაგრამ იყო რაღაცა სანტიმეტრიც არ იყო თუ რა. ხო და მე დაასად ვიღებდი გუნდებს რომ სოსოსთვის მესროლა და სოსოკი და დაუნდობლად ესე მიწიანად იღებდა გუნდებს და ტალახებს მესროდა ვამისა. ხო და ესე მეგობრებო, კარგით აბა ვფიქრობ ამ ვიდეოს ავტორთან ამ მოკლე ვიდეოს და შეიძლება საღამოსაც გადავიღო, იმიტომ რომ ეხლაც იტენებოდა ეს მობილური, სოსოს ვკითხე მეთქი რამდენ პროცენტზეა თქო და მირჩევნია რომ პატარა ვიდეო იყოს, სწრაფადაც აიტვირთება და მე მგონი ესე ჯობია პატარ-პატარა ვიდეოები დავდო ხოლმე, შეიძლება მე ერთი დიდი ვიდეოს ყურებას მგონი ჯობია იყოს 2-3 პატარა ვიდეო, ესე 10-15 წუთიანი, მე მგონი უფრო ჯობია. თან უფრო პროდუქტიული იქნება, იმიტომ რომ უფრო მეტ რამეს გადავიღებ. ხო, ეხლა ესე ფანჯარასთან დაყუდებული სათვალებით ხელში, ყოველთვის თვალები, ჩემი თვალები. კარგით, აბა დროებით და საღამოს შევხვდებით დიდი ალბათობით.